მოგესალმები, დანის მოყვარულებო. დღეს საკმაოდ საინტერესო განხილვაგველის დღეს წარმოდგენილია ორი ერთი ტიპის და სხვადასხვა ბრენდის წარმომადგენელი ჩვენთან, ორი დანა, რომელზედაც მოგიყვებით იდეაში გამოკითხვისას ვიკითხე ორივესთან დაკავშირებით, ანუ რომლის გამოკითხვა უფრო გაინტერესებდა, თუმცა ორივე იმდენად საინტერესოა იმ კუთხით, რომ რა სხვაობა მათ შორის გავარკვიოთ, გადავწყვიტე, რომ იდეაში ორივესთან დაკავშირებით, ანუ ორივეზე მელაპარაკა თქვენთან, რა და შესაბამისად დღეს გვეყოლება ორი ძალიან კარგი დანების ბრენდის ოკაპის და cold steel-ის წარმომადგენელი. ორივეს შევადარებ ერთმანეთს, ვილაპარაკებთ მათ უპირატესობებზე და ნაკლოვანებებზე. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყეთ, რომ ვიდეოს ქვემოთ აუცილებლად დააჭიროთ გამოწერის და მოწონების ღილაკებს. წინასწარ მადლობა, მსგავსი თქვენი აქტივობა დაგვეხმარება ჩვენ, რომ გაცილებით უფრო მეტი მოტივაცია მოგვეცეს, რომ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. საომალოდ და ასევე ჩვენ შესახებ ბევრმა ადამიანმა გაიგოს და გაცილებით მეტი და მეტი ინტერესი წამოვიდეს მათი მხრიდან ზოგადად ამ თემატიკის ირგვლივ. აქვე სანამ დავიწყებ, პატარა სიახლესაც გეტყვით, რომელიც ალბათ უკვე იცით, მაგრამ მათთვის ვიტყვი, ვინც არ იცის. წლის ბოლოს დავაარსეთ საქართველოს დანების წარმოებელთა და კოლექციონერთა ასოციაცია. თებერვალში გვექნება ამ ასოციაციის პრეზენტაცია, სადაც ნებისმიერ დანების მოყვარულს განურჩევლად მისი კონკრეტული პროფესიისა, თუნდაც ამ მიმართულებით ექნება საშუალება, რომ ჩვენთან გაწევრიანდეს და შესაბამისად კონკრეტულად ამ სფეროს განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანოს და დაგვეხმაროს ზოგადად ისეთი საკითხების მოგვარებაში და ისეთი საკითხების წამოწევაში, რაც ამ თემატიკას, ანუ ამ სფეროს ძალიან წაადგება, რაც შეიძლება იყოს თუნდაც ვთქვათ წარმოება, დანის წარმოება, რაც შეიძლება იყოს ცნობადობის გაზრდა, რაც შეიძლება იყოს გარკვეული ცვლილებების და კომენტარების დაფიქსირება თუნდაც კანონმდებლობასთან დაკავშირებით, შემდეგ რომ ეს ყველაფერი პოზიტიურად აისახოს და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს ორგანიზაცია გარდა ამ საქმიანობისა ასევე იქნება ჩართული ნაივ შოუს ორგანიზებაშიც, რაც გაცილებით უფრო მრავალფეროვანს გახდის ჩვენ ყოველწლიურ ღონისძიებას. მოკლედ, ნუ ბევრი სიახლე გველის სამომავლოდ, ეს შესახებაც ეტაპურივად გაიგებთ. თუმცა პირველი სიახლე, რაც მნიშვნელოვანია, არის ის, რომ ჩვენ დავაარსეთ ეს ორგანიზაცია. ეხლა მიდის უშუალო გამგეობის დაკომპლექტება და სექტემბერში ჩავატარებთ ნაივ შოუს ამ ორგანიზაციის ეგიდით, ხოლო თებერვალში ეხლა რამოდენიმე კვირაში გვექნება პრეზენტაცია, რომლის შესახებაც Facebook-ზეც და ყველა ჩვენს არსებულ არხზე დაიწერება, რათა გაცილებით უფრო მეტი სტუმარი გვეწვიოს და გაცილებით მეტი ინფორმაცია მიიღოს იმ სიახლეებთან და გეგმებთან დაკავშირებით, რომელიც გვაქვს ჩაფიქრებული. კარგით, ანუ ესე იგი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სანამ დავიწყებ სიტყვა გამიგრძელ და სანამ ამ რევიუზე გადავალ, აუცილებლად დააჭირეთ გამოწერის და მოწონების ღილაკებს. ამას გულისხმობ YouTube-ზე, ვინც უყურებს უშუალოდ ამ ვიდეოს, ხოლო ვინც Facebook-ზე უყურებს, თვითონ ვიდეოს description-ში ეწერება YouTube-ის არხის მისამართი და თქვენც არ დაიზაროთ და აუცილებლად გამოიწერეთ მოკლედ YouTube-ის არხი. მოკლედ, აწი უკვე ეს ვიდეოები ორგან დაიდება, ანუ ლინკი აღარ იქნება გადაშიარებული, ანუ ყოველთვის ტრადიციულად დაიდება YouTube-ის არხზე და ასევე პირდაპირ ვიდეო აიტვირთება უკვე Naif-ის Facebook-ის page-ზე, სადაც მითითებული იქნება კვლავ და კვლავ YouTube-ის მისამართი, რომელიც შეგიძლიათ ყოველთვის დააჭიროთ, გადახვიდეთ და გამოიწეროთ. ძალიან დიდი მადლობა. კარგით, ეხლა კი გადავალ ჩვენ დღევანდელ სტუმრებზე. ესე იგი, დღეს წარმოდგენილია ორი საკმაოდ საინტერესო ისტორიული ბრენდი, ვიტყოდი ზოგადად დანების განვითარების კუთხით. ესე იგი, ეს არის cold steel-ი, ძალიან ცნობილი მოდელით Kudu. და ამ კონკრეტული მოდელის წინამორბედი, ანუ ასე ვთქვათ, წინაპარი, ეს არის ოკაპი, სამხრეთ აფრიკული ბრენდი. და ნუ მოდელის სახელწოდება Moon and Star, ანუ მთვარე და ვარსკვლავები. ასეთი სახელწოდება აქვს უშუალოდ ამ მოდელს. ნუ ორივე არის ერთგვარი ეპიკური მოდელი, ვიტყოდი, ანუ გარკვეულწილად ფლაგმანია
თითოეული მათგანი თუნდაც დანების მიმართულებით ზოგადად, ანუ შესაბამისად ფაქტიურად თითოეულმა მათგანმა შექმნა ერთგვარი მიმართულება კონკრეტული დანის, როგორც შეიძლება იყოს თუნდაც, რა ვიცი, ვიქტორინოქსი, ოპინელი და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ განავითარა ზოგადად აი თუნდაც ეს მიმართულება რა, ანუ რაღაც თავისი სტილი კონკრეტულად დანების, რაც ძალიან იშვიათად ხდება და შემდეგ რაღაც გარკვეული დანის სტილზე ძალიან ბევრი ბრენდი და დიზაინერი ცდილობს უკვე სიახლის დაშენებას და რაღაც გარკვეული ცვლილებების შეტანას, რაც ერთის მხრივ ნუ ანვითარებს კონკრეტულად ამ დანების სტილს, მაგრამ ნუ მაინც და მაინც ასე ვთქვათ რჩება საბოლოოდ უკვე ის საწყისი დიზაინი, რომელიც თავიდან იყო ვთქვათ შექმნილი და შემდეგ უკვე განვითარდა, სხვა ბრენდმა გამოიყენა, გაამჯობესა და ასე შემდეგ. დღეს ზუსტად აი ესეთი შემთხვევა გვაქვს, ანუ ხვდებით ალბათ თვითონ დანების ვიზუალიდან გამომდინარე, ანუ ქოლ სტილის კუდუ არის გაცილებით უფრო თანამედროვე მოდელი, კონკრეტულად ამ სტილის დანებისა, ხოლო ოკაპი არის სამხრეთ აფრიკული ბრენდის წარმომადგენელი, კონკრეტულად ეს დანა Moon and Stars, რომელიც არის ერთგვარი ამ კონკრეტული კუდუს წინამორბედი და შესაბამისად წინაპარი, ასე ვიტყოდი, და შესაბამისად მასზე დაყრდნობით აქვს უკვე კონკრეტულად კუდუს მოდელი შექმნილი Cold Steel-ს. მოდით თვითონ მათგანზე ვისაუბროთ, ნუ სანამ დავიწყებ, გეტყვით რომ ორივე მოდელი ჩვენს ონლაინ მაღაზია Nive.gz-ზე არის განთავსებული, შესაძლებელია შეძენა, თუ რომელი შეიძინოთ უკვე თქვენი უშუალო გადაწყვეტილების შედეგი იქნება, შესაბამისად ნუ მოდით დავიწყოთ და თქვენ შემდეგ თუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, მიიღეთ იმ კონკრეტული მიმართულებით, რომელიც თქვენთვის იქნება ასე ვთქვათ გაცილებით უფრო საინტერესო. მე ვეცდები რომ ორივესთან მიმართებაში ვიყო მაქსიმალურად სამართლიანი და შესაბამისად არსებული სურათი პირდაპირ დაგანახოთ თუ რასთან გვაქვს საქმე და შესაბამისად უკვე თქვენ გაგიმარტივოთ გადაწყვეტილების მიღება. კარგით, ნუ ესე იგი ვიზუალურად ორივე რო ერთმანეთს შევადაროთ, იგრძნობა რომ ასე ვთქვათ თითოეული მათგანი ერთი მეორეს ძალიან გავს, ხო? ანუ ორივეს აქვს ეს ტრადიციული რინგლოკი, რომელიც, ნუ YouTube-ზე თუ ნახავთ, ძალიან ბევრი გზა არსებობს, მოკლედ ამ რინგლოკით დანის დაკვეცვის თუ გახსნის, ანუ ცალი ხელითაც კი ახერხებს ზოგიერთი უშუალოდ ამ დანების დაკეცვა გახსნას, ხო? ანუ რაღაც უფრო დასპეცებული აქვს თვითყოდი და შესაბამისად ცალი ხელითაც ახერხებენ. შესაბამისად ტექნიკის ცოდნაა საჭირო. ნუ ჩემთვის ახლა ეს დანები არ არის, ასე ვთქვათ, ყოველდღიური დანები, მათთან მე ყოველდღიური შეხება არ მაქვს და შესაბამისად ნუ ცალი ხელით ამ დანების გახსნა დაკეცვას ამბობთ რომ შემოგთავაზებთ. თუმცა ნუ ერთი შემიძლია გითხრათ, ჩემი პირდაპირი, ასე ვთქვათ, სუბიექტური აზრიდან გამომდინარე, საკმაოდ არაკომფორტულია ვიტყოდი რა, ანუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იმ ფიქსაციის მექანიზმებიდან, რომელიც ბუნებაშია შექმნილი, მსგავსი კონკრეტული ფიქსაციის მექანიზმი, ну, შესაბამისად შეუძლებელია, ხო? ანუ ბერკეტული მექანიზმია, რომელიც აი პირდაპირ, ასე ვთქვათ, აი ჯდება შესაბამის ჭრილში და ნუ დანის დაკეცვის და დანას კეტავს რა და დაკეცვის საშუალება რეალურად აღარ არის. ну, ჩემთვის მსგავსად სხვა, რა ვიცი, მექანიზმებისა, ჩამკეტე მექანიზმებისა, მაინდამაინც დიდ მოწონებას ეს მექანიზმი არ იმსახურებს. შესაბამისად, ნუ ამ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის უშუალოდ ამ დანების სტილი რა, ანუ აფრიკული ოკაპის დანის სტილი, რომელიც, ნუ, შესაბამისად შესაბამის ქვეყნებში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, აი, საკმაოდ ასეთი რთული დასაკეციც კი არის, ვიტყოდი. და შესაბამისად, ნუ, საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს და ძალიან ბევრს მოსწონს რა. ანუ აქ გვაქვს ესეთი, ესე იგი, ორივე დანაში გვაქვს ესეთი ჩამკეტი მექანიზმი, რინგლოკი, რომელიც უშუალოდ ამ ტიპის დანებში აქტიურად გამოიყენება. მექანიზმი მარტივია, ანუ დანა იხსნება, შემდეგ აი ამ წრეზე მოქაჩვის საშუალებით ფიქსატორი ზემოთ იწევა და აძლევს დანას გახსნის საშუალებას, ანუ ვარდება დანა უკვე ამ ჭრილიდან და შესაბამისად შემდეგ უკვე მარტივია მისი დაკეცვა. მოდით ახლა გადავიდეთ თვითონ მათგანზე, მოდით დავიწყებ უშუალოდ აი ოკაპის მოდელით. ესე იგი, კონკრეტულად ჩვენს ონლაინ მაღაზიაში წარმოდგენილი ოკაპის მოდელები არის პირდაპირ სამხრეთ აფრიკული ქარხნიდან წამოსული. ანუ ჩვენი ერთ-ერთი უშუალო კონკრეტული პარტნიორის საშუალებით მოგვეცა იმის საშუალება, რომ საიტზე ქონოდა წარმოდგენილი
OCAP-ის სხვადასხვა მოდელები. Მაგალითად, როგორიც შეიძლება იყოს უშუალოდ აი ეს მოდელიც პირობითად. ხო, ანუ შესაძლებელია ასევე აი ეს მოდელიც თქვენთვის საინტერესო იყოს. ანუ ეს დაახლოებით მსგავსია მუნენდის თარის, ანუ ამ მოდელის, თუმცა არ აქვს ფიქსატორი, რაც ნუ გაცილებით უფრო კომფორტულს ხდის. Slip joint-ი ვით არის, მოკლედ და გაცილებით უფრო კომფორტულს ხდის, მოკლედ ამ დანის გახსნა დაკეთვას ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის. მოკლედ, ჩვენთან საიტზე OCAP-ის დანების რამოდენიმე მოდელი წარმოდგენილია მარაგშიც გვაქვს და ნუ შესაბამისად ნუ შეგიძლია დაინტერესების შემთხვევაში ნახოთ. ხო, ესე იგი, ტარი, ნუ ამ კონკრეტული მოდელის სხვაობა ერთი შეხედვით უკვე არის ის, რომ ამ კონკრეტულ მოდელს აბსოლუტურად ეტყობა, რომ ეს არის საკმაოდ ავთენტური, რა. ანუ საკმაოდ ავთენტური, ავთენტურში მოიაზრება უხეში. აი ნახეთ როგორი, ანუ ტარი არის ბუნებრივი ალუბლის ხისგან დამზადებული. ხელში დაჭერის შემთხვევაში ეგრევე იგრძნობა მისი ნატურალურობა, ასე ვთქვათ, ანუ პირდაპირ შეატყობთ, რომ ტარი არის ნატურალური ხისგან დამზადებული. შესაბამისად, დროთა განმავლობაში, ნუ ამ ხეს გარკვეულ წილად, ნუ რაღაც გარკვეული ანაბეჭდები ემჩნევა უკვე სვეთისას, ზოგადად ხის კონკრეტულ ტემპერატურებთან დამოკიდებულებისას და ასე შემდეგ. მოკლედ, ცოცხალი ორგანიზმებით არის ამ კონკრეტული მოდელის ტარი, რომელიც არის ალუბლის ხისგან დამზადებული, ხო? პირი არის საკმაოდ კარბონიზირებული ფოლადისგან დამზადებული. ესე იგი 1055 კარბონი, ესეც სახელწოდება უშუალოდ ამ ფოლადს. საკმაოდ კარბონიზირებული ფოლადია, მარტივად იჟანგება. შესაბამისად, რა ვიცი, აი იმდენად მარტივად იჟანგება. Ну ზოგადად თქვათ, რომ საკმაოდ ბიუჯეტური დანაა, რა. ანუ ეს არ არის რაღაც გარკვეულწილად ისეთი დანა, რომელმაც უნდა გაძლოს რაღაც წლები და ასე შემდეგ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ დანამ თავის დროზე იმდენად დიდი პოპულარობა მოიპოვა, იმდენად დიდი პოპულარობა, რომ წლების განმავლობაში eBay-ზე ნახავდით ამ დანის ძალიან ძველ მოდელებს, რომლებიც თავის დროზე გერმანული კომპანიის ზოლინგენის ფოლადით წარმოებოდა და შესაბამისად, ნუ საკმაოდ ესეთი საინტერესო თანამშრომლობა და ძალიან დიდი მომავლის მქონე პროექტად მოიაზრებოდა ზოლინგენის და OCAP-ის ესეთი თანამშრომლობა, როდესაც პირი იყო გერმანული ფოლადის და ზოგადად სხვადასხვა ბასრი პირების მწარმოებელი ზოლინგენის მიერ დამზადებული, რომელიც დღესაც საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს ევროპაში და ნუ ასე ვთქვათ, დიზაინი, ტარი, ხასიათი სრულიად იყო სამხრეთ აფრიკული, რა, და შესაბამისად ნუ აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიპოვა ზოგადად დანის მოყვარულებში. ნუ ეს იყო ძალიან ადრე, რა, ალბათ ვიტყვი, ალბათ 80-90-იანი წლების პერიოდში. Ну, машин, ეხლა კონკრეტულად ესეთი დანები საკმაოდ საინტერესო დანებად ითვლებოდა, პარალელურად მაგალითად ოპინელისა, პარალელურად ვიქტორინოქსისა და ასე შემდეგ. ანუ ყოველდღიურ ჯიბის დანება ძალიან კარგად მოიაზრებოდა. არის საკმაოდ მსუბუქი, ну, ვიტყოდი, ანუ საკმაოდ მსუბუქია ეს კონკრეტული. უკაცრავად, ეს კონკრეტული დეტალები, რაც ტარზე არის წარმოდგენილი, ესენიც არ არის, ასე ვთქვათ, მაინდამაინც უშანგავი ფოლადისგან დამზადებული, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში აი ეს კონკრეტული ვარსკვლავების და მთვარის ამოტვიფრული ნაწილი, ანუ ფოლადით დაფარული ნაწილიც კი მეტნაკლებად იღებს პატინას. ანუ არის ჟანგება, მაგრამ გარკვეულწილად რაღაც ელფერს იცვლის. მოკლედ, ძალიან ცოცხალი ორგანიზმებით არის კონკრეტულად ეს მოდელი. თუმცა ამ ყველაფერს აქვს თავისი პლუსი, რა, რაც აუცილებლად უნდა ითქვას. ვიცით ალბათ, რომ რაც უფრო კარბონიზირებულია ფოლადი, მით უფრო კარგ სიბასრეს ინარჩუნებს დიდი ხნის განმავლობაში და მარტივად გასალესია, რა. რაც პრინციპში ამ დანებისთვის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა, ანუ ისინი საკმაოდ ბასრია, დიდ ხანს ინარჩუნებენ სიბასრეს და გამომდინარე აქედან, აი რაღაცა ისეთ პირობებში, სადაც, რა ვიცი, პროფესიონალური სალესი აპარატი არ გიქნება, ძალიან მარტივად შეძლებთ მოკლედ ამ კონკრეტულის გალესვას და შესაბამისად, ნუ
შემდეგ უკვე გამოყენებას. მოკლედ, ძალიან კარგად შეგიძლიათ ამ კონკრეტული მოდელის გალესვა, დიდხანს შეინარჩუნებს სიბასრეს, არის კარბონიზირებული ფოლადი, არის შედარებით რბილი ფოლადი, გამომდინარე აქედან, ანუ არ გატყდება, შეიძლება გადაიღუნოს, მაგრამ არ გატყდება და შესაბამისად უფრო ესეთი ხოშიანად მოსახმარი დანა იქნება, რა ვიცი, ნებისმიერ სიტუაციაში რა. ანუ ნებისმიერ სიტუაციაში გულისხმობ რა ახლა. ეს დანა არის საყოფაცხოვრებო დანა, თვითონ სამხრეთ აფრიკაში არ ტაქტიკური დანა რო არის, ხვდებით ალბათ და შესაბამისად, ნუ იმ საყოფაცხოვრებო გარემოში, სადაც ეს დანა უნდა გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, ნუ ძალიან კარგად გამოვიყენოთ. ეს შეიძლება იყოს ბაღი, ეს შეიძლება იყოს, რა ვიცი, ბოსტანი, ეს შეიძლება იყოს ვენახი და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ესეთი დანა რო არ დაგენანებ და ძალიან კარგად იმუშავებს რა. ესე იგი, ჩვენი გიორგის ნაჩუქარი პადის მიხედვით ამ დანის კონკრეტული ზომა, ანუ გაბარიტებიდან გამომდინარე, დაახლოებით 14 სანტიმეტრია და აი ზუსტად ჯდება მოკლედ ამ შკალაში, ესე იგი 10 სანტიმეტრიანი პირი აქვს რა. დანარჩენი უკვე არის ტარი. Ну ტარსა აქვს ესეთი მთვარისებრი, ძალიანაც დანასა აქვს ესეთი მთვარისებრი ფორმა. გამომდინარე აქედან, ну აი დაახლოებით ესე გამოიყურება ეს ჩვენი ოფიციალური ოკაპის Moon and the Stars. Ну, ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ამ დანის პარია, როგორც ვთქვათ, ოპინელების და მსგავსი ესეთი დიდი ისტორიის მქონე დანების, ძალიან ხშირად არის, რომ ასე ვთქვათ, ეს პატენტები წარმოდგენილია ორიგინალების სახით, ანუ ყალბი დანები წარმოდგენილია ორიგინალების სახით, ამიტომაც გირჩევთ, რომ აუცილებლად ისეთ გარემოში და ისეთ სივრცეში შეიძინოთ, სადაც აბსოლუტურად დარწმუნებული ხართ, რომ ეს დანა არ იქნება ყალბი და შესაბამისად, ну, შეიძლება ორიგინალს. ჩვენ შემთხვევაში ოფიციალურად აბსოლუტურად შეგიძლიათ გვენდოთ ოფიციალურად ჩვენ ეს დანები, ანუ ეს ოკაპის დანები გვაქვს შეძენილი ოკაპის სამხრეთ აფრიკული ქარხნიდან, შესაბამისად, ანუ ისინი არის 100% ავთენტური. და ეს ავთენტურობა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ თვითონ დანას ეთყობა, ანუ ეს არ არის, ასე ვთქვათ, იდეალურად შესრულებული დანა, აი ძალიან ბევრი ხარვეზი შეიძლება დაინახოთ უშუალოდ ტარში, პირში და ასე შემდეგ. შეიძლება ძალიან ბევრს, აი უბრალოდ უხმარი იყოს და უკვე კონდეს გარკვეული პატინა, გადაკრული, რადგან კარბონიზირებულია ფოლადი, მაგრამ ნუ მთელი ხიბლი ამ დანის ზუსტად ეს არის, რომ ანუ ხელში იჭერ ახალ ძველ დანას, აი ესე ვიტყოდი. ანუ ეს არ არის რაღაცა ისეთი სამარიაჟო დანა, ეს არის ის დანა, რომელიც უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ დაგიფასოს რა. ანუ ამ დანით ალბათ ესე პირველივე შეხედვით, ალბათ უკვე იმ დანების შეხედვარე, რომელიც დღეს იწარმოება, ალბათ ვერავის ვეღარ გააოცებ, მაგრამ ნუ ვინც იცის ძველი ოკაპი, ვარა მაგარი დანაა, ყველა გეტყვით რა. იმიტომ რომ ის ძველი ოკაპის, იმ ძველი ოკაპის მუღამი აუცილებლად ექნება და შესაბამისად, ნუ გასაგები იქნება მისთვის უშუალოდ ამ დანის მთელი მუღამი. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, ეს დანები ჩვენთან საიტზე არის წარმოდგენილი და შესაბამისად, აი ძლივს გეტავ მოკლედ რა, საიტზე არის წარმოდგენილი და შესაბამისად შეგიძლიათ ნახოთ და ესე იგი გაეცნოთ და ნუ სურვილის შემთხვევაში შეიძინოთ კიდევაც. კარგით, მოდით ახლა გადავალთ cold steel-ზე, ხო? ანუ cold steel-ის დანებიც არის ჩვენთან წარმოდგენილი, სხვადასხვა მოდელები, რაც შეგიძლიათ ნახოთ და ერთ-ერთი ეს წარმოდგენილი ზუსტად არის აი ეს კუდუ, რომელიც როგორც მოგახსენეთ, არის ოკაპის თამომავალი, ნუ იდენტურია, აბსოლუტურად იდენტურია, ნუ შედარებით შეიძლება კუდუს ოდნავ სხვა გეომეტრია ქონდეს, თუმცა აი პირის, ასე ვთქვათ, clip point პირი, როგორც ეძახიან კონკრეტულად ამ პირს, იდენტურია სრულიად. ტარი, ხვდებით ალბათ, რომ აი ოკაპის ტარი გაცილებით უფრო ესეთი უფრო კლასიკური გამოყვანით არის შექმნილი, ანუ ბოლოში ვიწროვდება, ასე ვთქვათ, ნუ ტრადიციული ვიზუალი აქვს. ნუ სამხრეთ აფრიკელებისთვის ეს დანა არის ტრადიცია რა, მოდით ესე ვთქვათ რა. ხოლო cold steel-ი უკვე არის უფრო გაუმჯობესებული ვერსია, თუმცა ამ კონკრეტულ მოდელს უკვე დაკარგული აქვს ის ავთენტურობა, რაც უნდა გააჩნდეს კონკრეტულად ამ დანას. Ну, ამ ორს რომ შეადარებ, ამ კონსტრუქციაში, რა თქმა უნდა, აღარ იგრძნობა უკვე ის ისტორიული, ტრადიციული წარმომადგენლობა, მაგრამ ბევრად იგრძნობა ხარისხი. Ну, ხარისხი რა მოიაზრება? ანუ უკვე გამოყენებულია თანამედროვე მასალები, რომელიც გაცილებით უფრო გაახანგრძლივებს დანის არსებობას. Ну, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ფოლადი, რომელიც გამოყენებულია, ყველაფერი არის უჟანგავი. ანუ გამორიცხულია, რომ მოკლედ რაიმე
დაიჟანგოს კონკრეტულად ამ კონკრეტულ მოდელზე. ანუ ყველაფერი არის ასე ვთქვათ უჟანგავი, შესაბამისად, ნუ ის პრობლემა, რაც ვთქვათ ორიგინალ ოკაპს ახასიათებს დაჟანგვასთან დაკავშირებით, ნუ ამ შემთხვევაში ნამდვილად გამორიცხულია. რაც შეეხება პირს, ესე იგი, მოდი დავწყოთ პირიდან, პირის ფორმა არის იგივე, ანუ კლიკპოინტი, ნუ შედარებით ოდნა უფრო განსხვავდება ოკაპისგან, აი ძალიან ოდნა, ვიტყოდი, თუმცა ნუ იდეა რომ ეს იყოს კლიკპოინტი, აბსოლუტურად დუბლირებულია და შესაბამისად არის კიდევაც. ნუ პირზე ამოტვიფრულია, ასე ვთქვათ, კუდუ, ანუ ამ კონკრეტული მოდელის სახელწოდება და შესაბამისად, ნუ ის ცხოველი, რომელიც მოკლედ ამ კუდუს განასახიერებს, რა. თუმცა იმ სხვაობის თვალსაზრისით, რაც უნდოდა რომ ხოლმე სტილს დაეჭირა ოკაპისგან, მეტნაკლებად გამოუვიდა, რა. ანუ შესაბამისად, ნუ აი ამ კონკრეტული მოდელის სახელწოდება არის კუდუ, იმ მოდელის არის Moon and Stars, ის არის ოკაპი, ეს არის ხოლმე სტილი, ხო? თუმცა ნუ ეს დანები არის, ვიტყოდი, სრულიად იდენტური, რა. ანუ აბსოლუტურად ვიტყოდი, სრულიად იდენტური. კარგით, ესე იგი, პირი არის სრულიად უჟანგავი, მეორე მხარეს ამოტვიფრულია უშუალოდ ამ კონკრეტული, ცოტა გავწმინდა, თორე ხელის ანაბეჭდები ეტყობა. ხო, მეორე მხარეს, ესე იგი, ამოტვიფრულია უკვე თვითონ ბრენდის სახელწოდება, Cold Steel-ი, ნე, არ ვიცი ახლა თუ ჩანს. პირი არის საკმაოდ პრიალა, ანუ საკმაოდ სატინა, აი ერთგვარი ფოლიშამდე ძალიან ცოტა აკლია, ვიტყოდი, ანუ პრიალებს საკმაოდ ირეკლავს შუქსაც, აი ხედავთ ალბათ ვიდეოში რამდენად ირეკლავს. ხო, ფოლადი არის, ნუ იქიდან გამომდინარე, რომ დანის წარმოებელი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ჩინეთი და ამან არ უნდა გაგვიკვიროს, თითქმის ყოველ ვიდეოში მიწევს უკვე ამის თქმა და რომ მეკითხებიან ხოლმე, ეს ჩინეთშია დამზადებული, ყველა საკმაოდ გონია, რომ ესე იგი, რადგანაც ჩინეთშია დამზადებული, ნუ შესაბამისად რაღაც გარკვეული ანწუნი ან რაღაცა ავთენტურობასთან პრობლემა გვაქვს და ასე შემდეგ. არა და არა, ხვდებით ალბათ, რომ ნებისმიერი ბრენდი, მათ შორის უკვე Microtech-იც რაღაც გარკვეულ მოდელებს ამზადებს ჩინურ ქარხნებში. ნუ ეს რატომ არის გამოწვეული, ამაზე მილიონჯერ მილაპარაკია და შესაბამისად აღარ გავიმეორებ და ნუ მათ შორისაც არის ეს კონკრეტული მოდელი, რომელიც ასე ვთქვათ, Cold Steel-ისთვის არის ერთგვარი ძალიან კარგი ბიზნეს ინსტრუმენტი და ამაზე კიდე მოგიყვებით, ანუ რატომ არის კონკრეტულად ეს მოდელი საკმაოდ კარგი ბიზნეს ინსტრუმენტი. ხო, ესე იგი, Cold Steel-ი, ფოლადი არის ჩინური, წარმომავლობაც არის ჩინური, ფოლადი არის 5CR15MOB, ნუ ეს ფოლადი ჩვენთვის ცნობილია სხვადასხვა ბრენდებიდან, Casual-ს იყენებს საკმაოდ ბიუჯეტურ დანებზე, შესაბამისად, ცუდი ფოლადი არ არის ნამდვილად, არის საშუალოზე ოდნა უფრო დაბალი ხარისხის ფოლადი, რომელიც აქტიურად გამოიყენება დანებში, არ არის პრემიალური ფოლადი, თუმცა ეს ფოლადი სპეციალურად დანებისთვის არის, შესაბამისად საკმაოდ კარგი გამოცდილება დაუგროვდა უშუალოდ ამ ფოლადს, ძალიან კარგად ჭრის, ძალიან კარგად ილესება, არის უჟანგავი, აპრობირებული ფოლადია, ვიტყოდი, მაგრამ ნუ ბიუჯეტურ რეალობაში. ზომებიდან გამომდინარე, ნახეთ, ხედავთ ალბათ, რომ აი ამ შკალას ოდნა ვცდება ორივე მხრიდან, ანუ პირი შედარებით უფრო გრძელია ვიდრე ორიგინალი ოკაპის, ანუ 10 სმ-ზე მეტია, შესაბამისად ტარიც, ნუ 14 სმ-ზე ოდნა უფრო მეტია. ტარი უკვე დამზადებულია პლასტიკისგან, ანუ აქ უკვე აღარ მომწონს უშუალოდ მათ შორის, ანუ ხედა ოპერატესობას, რა. ეხლა ამ დანას არ ვიყიდი ნამდვილად იმისთვის, რომ რაღაცა ხარისხობრივი დიდი მოლოდინი მქონდეს, ვიყიდი ისტორიის გამო და ამ შემთხვევაში, ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში სუბიექტური აზრია, რა თქმა უნდა, ყველას თქვენ თქვენი აზრი გაქვთ. ამ შემთხვევაში ეს არის, ასე ვთქვათ, პლასტიკი, რა. ანუ პლასმასი, გამყარებული პლასმასი, ვიტყოდი, ზედაპირი აქ თითქოს ესეთი რელიეფური, რომელიც, ნუ უფრო და უფრო, მე მგონი, ანუ უფრო უხარისხოს ხდის, ვიტყოდი, პრიალა რო იყოს, არ ტყუდებითქო მაინც ვიფიქრებდი, რა. და აქ რაღაცა ისეთი ზედაპირია, აი ისეთი ზედაპირი აქვს, რომ თითქოს რაღაცნაირად ილუზიის შექმნის სურვილი დგას, რომ ვიფიქრო, რომ ეს არის რაღაც ბუნებრივი მასალა და ამ დროს არ არის, ხო? ნუ შესაბამისად ამ შემთხვევაში ოკაპი არის პინებზე, აი ნახავთ, აი პინებზეა. ამ შემთხვევაში გვაქვს 6 ქიმიანი, ანუ შისტიგრანკა, ასე ვთქვათ, რომელიც, ნუ იკავებს პირს, ბოლსტერს და შესაბამისად, ნუ ამ კონკრეტული მინტით არის დამაგრებული ჩვენი პირი. ნუ მექანიკა ოკაპთან შედარებით უფრო უკეთესია აქ.
ხარისხობრივად მოკლედ ვიტყვი რომ ეს დანა, ანუ კონკრეტულ ვოკაპს ბევრად ჯობს. Ანუ ბევრად უფრო ხარისხობრივი და თანამედროვე მასალებია გამოყენებული უშუალოდ ამ დანის წარმოებასთან დაკავშირებით, თუმცა ნუ თუ გინდა რომ ხელში გეკავოს ისტორია და შესაბამისად რაღაც ტრადიცია და ნამდვილი რეალური წარმომადგენელი ოკაპის და აი ამ დანების აი ამ კონკრეტული სტილის წარმომადგენელს ფლობდე, ნუ მაშინ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის ოკაპი. თუმცა ხარისხობრივად კიდევ ერთხელ ვიტყვი, ორივე ერთმანეთს რომ დაადარო, ალბათ ხარისხის კუთხით, ალბათ ქოლ სტილის კუდუ გაცილებით უფრო ხარისხიანი იქნება ვიდრე შესაბამისად ოკაპი. ეხა რაც შეეხება უშუალოდ ამ კუდუს ღირებულებას და შესაბამისად მის მნიშვნელობას თუნდაც მარკეტინგული თვალსაზრისით. Ну ზოგადად მარკეტინგში და კონკრეტულად დანების მარკეტინგში ძალიან ხშირია პირობითად უკვე ძველი დანების განახლება და შესაბამისად შემდეგ უკვე მისი წარმოდგენა როგორც ახალი მოდელი, რაც მარკეტინგულად საკმაოდ ასე ვთქვათ გამართლებულია. როგორც შეიძლება იყოს მაგალითად აი ეს მაგალითი, როდესაც მარცხენა მხარეს გვაქვს ჩვენ ძალიან ცნობილი ჩვენი საბჭოური ბავშვობის პერიოდის ბელკა და აგერ უკვე ბრუტალიკას გათანამედროვებული ფიქსატორით პონამარების შექმნილი, ასე ვთქვათ, ახალი თანამედროვე ბელკა, ხო? Ну, ეს იმიტომ შეიქმნა, რომ კონკრეტულად ამ მოდელს გაცილებით უფრო მეტი უკეთესი ხარისხი ჰქონოდა ვიდრე რა თქმა უნდა ძველ ბელკას, თუმცა, ну, ისტორია რა თქმა უნდა რეალურად ეს არის. თუმცა ხარისხობრივად აბსოლუტურად ჯობს ახალი ბელკა თავის ფიქსატორით, გამოყენებული მასალებით, მექანიკით, გეომეტრიით და ასე შემდეგ, ხო? Ану, შევთანხმდით იმაზე, რომ ზოგადად ახალი მოდელების შექმნა პირობითად ძველ მოდელზე დაყრდნობით არის ძალიან გაპრობირებული და წარმატებული, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელსაც ბევრი დანის წარმოებელი იყენებს და, ну, ნათელი მაგალითი აქ არის წარმოდგენილი. გარდა ამისა, იმის გათვალისწინებით, რომ ამ დანას გააჩნია, ასე ვთქვათ, ისტორია, ეს ისტორია ოკაპის განასესხები ისტორია, ხო? Ану, მოგონება, ტრადიცია და ასე შემდეგ. რაღაც გარკვეული ფასის წარმოების დროს ამ დანის გარკვეულ სივრცეს ავსებს. Ану, მაგალითად, რომ თქვათ, რომ კონკრეტულად ეს დანა, ანუ ქოლ სტილის კუდუს ღირებულება არის 100 ლარი და აქედან ამ კონკრეტული დანის თვით ღირებულება მასალის მიხედვით არის 30 ლარი, ის 70 ლარი მხოლოდ იმ იდეამ და ისტორიამ შეიძლება შეავსოს. შესაბამისად, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ იდეაში, როდესაც მომხმარებელი ყიდულობს უშუალოდ ოკაპის კი არა და ქოლ სტილის ამ დანას, ის რაღაც ნაწილთანხას იხდის უშუალოდ დანაში და რაღაც ნაწილთანხას იხდის უშუალოდ იმ ისტორიაში და იდეაში, რომელიც მას ქოლ სტილმა შესთავაზა, ხო? რაც შეიძლება იყოს უშუალოდ აი ეს კონკრეტული იდეა, რომელიც ნასესხებია ოკაპისგან. გამომდინარე, აქედან ვიღებთ რას? ანუ მომხმარებელი, როდესაც ყიდულობს ამ დანას, რაღაც გარკვეულ თანხას იხდის ისტორიაში, რაღაც გარკვეულ თანხას იხდის, ასე ვთქვათ, თვით ღირებულებაში, რასაც მოიცავს ეს წარმოება და ასე შემდეგ კონკრეტულად ამ დანის. ამის გათვალისწინებით, მოკლედ ის, რომ 100 ლარი და ძალიან მაგალითისთვის მოყვოს ეს 100 ლარი, 100 ლარიდან მომხმარებელს კი არა და წარმოებელს აქვს იმის საშუალება, რომ ეს 100 ლარი, ასე ვთქვათ, დააკლოს, მოუმატოს და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა საფასო შეთავაზებით მივიდეს მომხმარებელთან, იქნება გათვალისწინებით, რეალურად იმის გათვალისწინებით, რომ მხოლოდ რაღაც 30 ლარი უჯდება უშუალოდ ამ დანის წარმოება, ქოლ სტილი ამ დანას ძალიან კარგად იყენებს. ანუ ისე დიდ რიტეილერულ მაღაზიებში, როგორიც არის Blade HQ, როგორიც არის Knife Center-ი, საკმაოდ დაბალ ფასს ადებს იმისგან განსხვავებით, ვიდრე მაგალითად მას დაადებდა რა ვიცი ჩვეულებრივ სტანდარტულ დილერთან, რომელსაც კონკრეტულად ამ დანას მიყიდის იმისათვის, რომ დილერმა შემდეგ გადაყიდოს. ანუ ის, რომ სიტყვაზე Blade HQ-ზე ეს დანა ღირს $35 თუ $25 თუ რაც ღირს, მნიშვნელობა არ აქვს. გამოწვეულია იქიდან, რომ სხვა სივრცეებში ამ დანას ბევრად უფრო ძვირად ყიდის და გამომდინარე, აქედან იმ ძვირად გაყიდული დანის ღირებულების გარკვეული ნაწილი არის ისევ და ისევ თვითღირებულება და არის დიდი ნაწილი იდეა, რომელზეც მე უკვე გესაუბრეთ. გამომდინარე, აქედან, ანუ დანა ჩვეულებრივი, ანუ სტანდარტული кейსია, ითვლება, რომ ძალიან კარგი საშუალებაა ბაზარზე, ანუ ასე ვთქვათ, დაბალი ფასების მქონე კომპანიის საპრეზენტაციოდ. ანუ მარტივად შეიძლება ითქვას, რომ
dempingს თვისაც გესმით, მოკლედ მარკეტინგული ტერმინები ძალიან კარგი ინსტრუმენტია დემპინგისთვის. Რა, ნებისმიერი მაგალითად გამოვა და იტყვის, რომ მე ამ დანას თქვა 25 ლარად გავყიდი პირობითად, რა და მე კაი ტიპი ვარ ბაზარზე. Ну, абсолютнот мисагებია, არის სტანდარტული პროცესი, თუმცა იცოდეთ რომ ანუ არც ასე ვთქვათ 25 ლარიანობის შემთხვევაში ეს დანა არ წარმოადგენს იმ რეალობას რაც არის და არც იმ შემთხვევაში თუ მაგალითად ამ დანის ღირებულება 100 ლარი და შესაბამისად კონკრეტულად ანუ ამ 100 ლარში შედის ამ დანის წარმოებაც და ამ დანის კონკრეტულად რაღაც გარკვეული შინაარსით რომელზეც უკვე გესაუბრეთ. Იმის თქმა მინდა რომ ეს დანა არის საკმაოდ იაფი ღირებულების და ამ იაფღირებულებას ვინ რამდენს დააშენებს და როგორ გამოიყენებს, ყველაფერი არის მასზე დამოკიდებული. ანუ ყველანაირად შესაბამისად ის გადაწყვეტავს უშუალოდ ამ დანის ღირებულების შინაარს, როგორიც უნდა რომ იყოს. რაც ბიზნესში აბსოლუტურად მისაღებია და შესაბამისად ასეც იქცევა ძალიან ბევრი მაღაზია კონკრეტულად ამ დანასთან დაკავშირებით. აი ამის თქმა მინდოდა უშუალოდ ამ კუდუს შესახებ, ანუ კოლსტილის კუდუს შესახებ, რაც მგონია რომ საკმაოდ კარგი ყოველდღიური დანაა, დაბალბიუჯეტური დანებიდან გამომდინარე, რადგანაც ამდენი ვისაუბრე ფასებთან დაკავშირებით, იმასაც გეტყვით რომ ჩვენთან საიტზე ამ კონკრეტული დანის ღირებულება, ან კოლსტილის ღირებულება არის 184 ლარი, ხოლო ოკაპის ღირებულება არის 75 ლარი. Ну, თქვენ უნდა გააკეთოთ არჩევანი ხარისხობრივად, შევადარეთ ერთმანეთს, გითხარით მათი ოპერატესობები, გითხარით მათი ნაკლოვანებები, ორივე საკმაოდ საინტერესო დანაა, შესაბამისად ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ვართ მხოლოდ და მხოლოდ ორიგინალი დანების სელერები, ანუ მხოლოდ ორიგინალი დანები იყიდება ჩვენთან. Თითოეული დანა, რომელიც ჩვენ საიტზეა წარმოდგენილია უშუალოდ ოფიციალური დილერის მიერ წარმოდგენილი თვითონ ბრენდისგან. შესაბამისად, ყველა დანა ჩვენთან არის ორიგინალი. დანების საიტზეა განთავსებული, შეგიძლიათ დაათვალიეროთ, შეგიძლიათ ნახოთ, გარდა ამ კონკრეტული მოდელისა, ასევე არ დაგავიწყეთ, რომ შეამოწმოთ უშუალოდ ოკაპის სხვა მოდელებიც, რომელიც მე და შეიძლება ითქვას, რომ უშუალოდ ამ მოდელზე მეტადაც მოწმობ ზოგიერთი მათგანი, აუცილებლად დაათვალიერეთ და ნახეთ. პრინციპში სულ ეს იყო დღეს, რასაც მინდოდა რომ თქვენთან მესაუბრა, გამომდარე აქედან ამ კონკრეტულ ნოტაზე უკვე დავასრულებ. კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ არ დაგავიწყოთ ვიდეოს ქვემოთ, თუ YouTube-ზე უყურებთ, დააჭიროთ გამოწერის და მოწონების ღილაკებს. Თუ Facebook-ზე უყურებთ, აუცილებლად ნახეთ Facebook-ის description-ში, ანუ თვითონ post-ში, ჩვენი YouTube-ის მისამართი, გადადით და აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ეს ყველაფერი რატომ არის კარგი, ამაზე უკვე ვისაუბრეთ, თუმცა არ მეზარება და გავიმეორებ, ანუ გაცილებით უფრო ბევრი ადამიანი გაგუჩნობს, გაცილებით უფრო პოპულარული გახდება ზოგადად ეს თემატიკა და გაცილებით უფრო მეტი მოტივაცია მოგვეცემა ჩვენ, რომ თქვენ უფრო და უფრო საინტერესო და ხარისხიანი კონტენტი შემოგთავაზოთ. პრინციპში სულ ეს არის, ძალიან დიდი მადლობა მომავალ ვიდეომდე. მომავალ ვიდეოს ვინ გვეყონება სტუმრები, მაგასთან დაკავშირებით გამოკითხვას ყვავაც და ყვავ ჩავატარებ ოთხშაბათს და შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში ვიდეოთი დაგიბრუნდებით. აბა, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებული დღე და მომავალ ვიდეომდე. ახლა მოდის.